ლევან მიზანდარი, მუსიკოსი, კლევარი, პედაგოგი. ალოიზ მიზანდარი იყო პირველი ქართველი კომპოზიტორი, ქართული საფორტეპიანო სკოლის ფუძემდებელი, დღევანდელი კონსერვატორიის ერთ-ერთი დამაარსებელი და მსოფლიოში ძალიან ცნობილი მუსიკოსი. 2014 წელს ხელოვნების სასახლეში მივედის მიზანდარის არქივის დასამუშავებლად. და იქ აღმოაჩინე მისი ხელნაწერი ნოტები. ეს აღმოჩნდა პირველი ქართული ხელნაწერი ნოტები. მათი თარიღი არის 1867 წელი, როცა ჯერ კიდევ ჩვენი კლასიკოსები დაბადებულებიც არ იყვნენ, ან 5-6 წლის არ იყვნენ. თუ დავაკვირდებით ჩვენ ერთ გულისხმობ, არ გვიყვარს წარსულის გაფრთხილება. ასე ძალიან ბევრი რამე გაქრა და დაიკარგა მე-20 საუკუნის და 21 საუკუნის მიღმა. გასაბჭოების შემდეგ ეს ადამიანი იქცა იმპერიალისტად და აგრძალეს მისი ნაწარმოებებიც, მისი სტიპენდია, მისი სურათი ჩამოხსნეს მაშინდელ კონსერვატორიაში. ქართული საფორტეპიანო სკოლის ერთ-ერთმა მნიშვნელოვანმა წარმოადგენელმა ანათულაშვილმა, რომელიც იყო მიზანდარის მოსწავლე, გადაწყვიტა სტალინის გარდაცვალების შემდეგ ფარდა ეხადა ამ საიდუმლოსთვის, რომ ჩვენ გვყავდა ასეთი დიდი მოღვაწე და მან ჟურნალში გამოაქვეყნა უზარმაზარი წერილი, რომ ქართული მუსიკის მესაძირკვლე. ამავე დროს მოხდა მისი რეაბილიტაცია. რეაბილიტაციის შემდეგ გადმოასვენეს დიდუბეში, პირველ სამუსიკო სკოლას დაარქვეს მისი სახელი მოგვიანებით, მერე ყველა მისევ დაივიწყა. რო დაივიწყა, მე პატარა ვიყავი, მახსოვს 90-იან წლებში, დავინტერესდი ამ ძველი ამბებით, დავიწყე შეგროვება მასალების და რომ ეგონა, რომ დავასრულე კვლევაძიება, შემდეგ ისევ განგება ახალ რაღაცას თავაზობდა და ასე ნენელა შევაკოტიწე მის შესახებ ინფორმაცია. კვლევაძიება ძალიან აზარტულია. ხანდახან, არ ვიცი, გამომძიებლად არასდროს მიმუშავია, მაგრამ გონია, რომ იგივე გამომძიებლები ვარ, თუმცა ვიძიებთ კვლევარები წარსულში, ამბავს. როცა კონსერვატორიაში ტარდებოდა რემონტი, მუზეუმის დირექტორმა, ქალბატონმა მარინე ჩიხლაძემ, დამირეკა და მითხრა, რომ სარდაფში ვიპოვეთ ერთი დიდი ყუთიო. ან შელახული ყუთი იყო მანას, ევიდა ნაწერია მიზანდარიო და შენზე უკეთესად ვერავინ ვერ ნახავს რა ხდება. სასწრაფოდ მივედი კონსერვატორიაში და ნახე ერთი ყუთი ნოტები. ჩავდე ტაქსიში და წამოვიღე სახლში. სახლში მე და ჩემმა მეუღლემ ეს რომ გადავფურცლეთ და ფენით ტვერს ვაცლიდით, ნათაგური რა ვიცი. და ჩვენს წინ გაიშალა დამოუკიდებელი საქართველოს სახალხო გვარდიის, ანუ სამხედრო მუსიკის მთელი არქივი. და უცბად ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენს წინ დევს ძალიან დიდი საგანძური. გასუფთავების შემდეგ ამის ასლები გავაკეთეთ. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს გადავეცით, ეს უაღრესად მნიშვნელოვანია ქართული არა მარტო მუსიკისთვის, არამედ ქართული ისტორიისთვის ეს დიდი განძი და 2018 წელს დამოუკიდებლობის 100 წლის თავთან დაკავშირებით საჩვენებელმა ორკესტრმა შეასრულა ერთ-ერთი ნიმუში მარში მერანი, რომელიც უშუალოდ სახალხო გვარდიისთვის იყო მაშინ დაწერილი, გახდა ჩვენი დღევანდელი ჯარის მთავარი მარში. დამოუკიდებელი საქართველოს იმ 1918-21 წლების პერიოდის ჰიმნი შეიცვალა, დროშა შეიცვალა, გერბი შეიცვალა და დარჩა მხოლოდ ეს გაწოცებული მარში იმ პერიოდიდან და ერთგვარი შეიკრა წარსული აწყო და მომავალი. ანუ 26 მაისს იქნება ეს აღლუმზე თუ ნებისმიერ ესეთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე ამაზე მარშირებს ჩვენი ჯარი. ვინც არქივებზე მუშაობს, ის ძალაუნებურად ქმნის კულტურულ მემკვიდრეობას.
რო დავფიქრდები, რომ ისტორია რას ჩუქნის ხანდახან, რომ ჩემ ხელთ მოხვდა ეს დოკუმენტები, ნუ ალბათ ამაზე ბედნიერი წუთები არ არსებობს, როცა შენ გაქვს პატივი, შეეხო და შენ გაქვს პატივი აღმოაჩინო და მიიღო მონაწილეობა.